აღნიშნეს, რომ ბრიტანეთს აქვს ყველაზე მეტად ესეთი პოზიტიური დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. ჩვენ ველოდებით ვიზა ლიბერალიზაციას. რას ელოდება ჩვენგან ევროპა? Thank you very much. დიდი მადლობა, მოხარული ვარ რომ აქ ვარ. მე ძირითადად ვფიქრობდი რომ ვილაპარაკებდი ჩემი ზუგდიდის ვიზიტის შესახებ, თუმცა რა თქმა უნდა შემიძლია ბრიტანულ-ქართულ ურთიერთობებზე ვილაპარაკო. ნამდვილად ჩვენ ვთვლით რომ საქართველო არის სტრატეგიული მნიშვნელობის პარტნიორი და ვთვლით რომ ძალიან დიდი პროგრესი განიცადა იუსთან მიმართებაში და ანუ სწორ გზას ადგას ასე ვთქვათ. როგორც იცით, ბრიტანეთი არ არის შენგენის მონაწილე ქვეყანა, ანუ ეს უვიზო მიმოსვლის ბრიტანეთს და ამიტომ ბრიტანეთი არ თამაშობს გადამწყვეტ როლს, თუ როდის მიეცემა საბოლოოდ საქართველოს უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა. მაგრამ ვიცით, რომ ტექნიკური მხარე შეასრულა უკვე საქართველომ და ეს უკვე დეკემბერში მოხდა, ამის შესახებ განცხადებაც გაკეთდა და ახლა ველოდებით პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. But as far as I'm aware, you've met the technical standards. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და საერთოდ მისი დამოუკიდებლობა და ვთვლით რომ საქართველო ვითარდება და განვითარდება სტაბილურ, უსაფრთხო და ეკონომიკურად მომგებიან რეგიონად. As far as we know, it is your second visit to Zugdidi. Mesame ari ukve. Mesame. Krom shevajamo tvkat chemi viziti, albat vitqodi ro problemebi ratkoma unda arsebobs. Unda gaizardos ekonomika auzlebot, samushao adgilebi unda sheiknas, devnilebis problema isev arsebobs. Aseve arsebobs problemebi sazgris administratsiuli sazgris irguliv. Magra memkhedav ganvitarebas, magalitad es fera ევროკავშირის დახმარებით ეს ფერმერების განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მომავალში უფრო მეტ ნაყოფს გამოიღებს და ამ პროცესში მათი ჩართვა ძალიან კარგია. კარგია ბიზნესის განვითარება. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მომეწონა, რომ საკრებულოს თანამშრომლები და მერია ძალიან ახლოს თანამშრომლობს და ცდილობს კოორდინირება გააკეთოს იმ საქმეებზე. მოტივირებულები არიან ისინი და ერთად მუშაობისთვის მზად არიან და მუშაობენ. ამას გარდა ვნახე მოვინახულე ენგურჰესი, სადაც ქართველი ინჟინერები მუშაობენ და ვიცი რომ აქედან ელექტროენერგია აფხაზებსაც მიეწოდებათ, რაც ძალიან მისასალმებელია. მისასალმებელია პატიმრების გაცვლის პრეცედენტი. რაც შემიძლია ვთქვა, მე ვიტყვი რომ ახლა 3 წლის წინ ვიყავი და ახლა ჩამოსვლაზე ვერ ვიტყვი რომ პრობლემები გაქრა და ეს პრობლემები უცებ არ აღმოიფხვრება. თუმცა მუშაობა გრძელდება ამ პრობლემების დასაძლევად. რა ძალიან კარგი. Thank you for the question. And in fact, მოხდა აბინების გასულა კათულაფაზური ოსტური მხრიდან. და აღნიშნეთ, რომ ეს დიპლომატიის კარგი მაგალითია. როგორც მაინტერესებდა თქვენი ხედვა, სად კიდევ როგორ შეიძლება რა საკითხებზე შეიძლება ითანამშრომლოს ქართულმა, აფხაზურმა და ოსურმა მხარემ და რა საერთო გადაკვეთის წერტილები შეიძლება კიდევ მოიძებნოს ამ დიპლომატიურ ჯგუფში. And in fact, I issued a statement. მინდა აღნიშნო, რომ როგორც იცით, სავარაუდოდ მე გამოქვეყნე განცხადება, სწორედ როდესაც ეს განცხადება მოხდა და მივესალმე ესეთი ტიპის ურთიერთობას, თქვი რომ ეს ძალიან კარგი იყო და ასევე აღნიშნე, რომ საკმაოდ ბევრი მუშაობა და სამუშაო იყო გატარებული, სანამ ეს მოხდებოდა. ეს იყო ძალიან კარგი ნდობის აღდგენის კუთხითაც და ისევე როგორც დე ფაქტო ხელისუფლება, საქართველოს ხელისუფლება ძალიან დიდხანს მუშაობდა ამ საკითხზე. და ეს არის კარგი მაგალითი იმისა, როდესაც პოლიტიკური ნება არსებობს, ბევრი რაღაცის გაკეთება არის შესაძლებელი. მე ვთქვი, რომ რა თქმა უნდა ასევე პოლიტიკური სხვაობა და ძალიან რთულია უფრო ღრმა და მნიშვნელოვან საკითხებზე, მნიშვნელოვანი ცოტის სხვა უფრო ღრმა საკითხებზე რაღაცა შეთანხმების მიღწევა და უცხოს სერიოზული საკითხების გადაწყვეტა. მაგრამ ამან გვაჩვენა, რომ ჰუმანიტარულ საკითხებზე მუშაობა შეიძლება. მე ვთქვი, სხვა სფეროები არის, მაგალითად განათლების სისტემა და განათლების კუთხით თანამშრომლობა, ჯანდაცვის კუთხით თანამშრომლობა. ასევე
ჰა, თავისუფალი მიმოსვლა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვიცი რომ ბავშვები გადადიან და გადიან ამ ადმინისტრაციულ საზღვარს, ვაჭრობის განვითარება არის შესაძლებელი და პრინციპში ამ შექმნილ ბარიერს ძალიან ისეთი ძალიან ცუდად მოქმედებს ყოველდღიურ ხალხის ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ამიტომ აუცილებელია ამ სექტორზე მუშაობა. Ქმნის და ფრათულ ალფაზური კონფლიქტის სპეციფიკას. ზოგადად მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ჰუმანიტარულ საკითხებზე ხდება თანამშრომლობა, ალბათ იგივე ინგურის სისტემა და ელექტროენერგია, ამის მიუხედავად პოლიტიკური ფონი არ იცვლება და ეს დაძაბულობა ისევ რჩება დაძაბულობად. ვიმრავლ მაინტერესებდა მსოფლიოში არსებობს კონფლიქტის გადაწყვეტის სხვადასხვა გზა ხერხი. როგორ ფიქრობს კაბოტონიელჩი? Როგორ შეიძლება, რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ როგორ უნდა გადაწყდეს ეს კონფლიქტი, ასე ვთქვათ, თბილის ცხინვალს და საქართველოს? Მე ალტერნატივას ვერ ვხედავ დიალოგის ალტერნატივას. დრობის აღდგენა არის ძალიან უაღრესად მნიშვნელოვანი. ყველა, ვინც მიდის შეხვედრაზე, იქნება ეს ჟენევაში თუ სადმე სხვაგან, შეხვედრაზე უნდა მოვიდეს მზად, რომ მოისმინოს მეორე მხარის აზრი და გაიგოს მეორე მხარის აზრი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს იმის აღიარება, რომ ამით დაზარალდა ყველა, ყველას ეთქინა, ასე ვთქვათ, და ჭრილობები ძალიან ღრმა არის. ამ ჭრილობებს მკურნალობა სჭირდება. Უნდა ვაღიაროთ, რომ ძალიან დიდი დანაშაული მიადგა პრინციპში ადამიანებს, კონკრეტულ ადამიანებს. მაგალითად, ჩვენ რასაც ვაკეთებთ, აი ამ მიმართულებით გვაქვს მიმართული ჩვენი ფონდი, რომელიც მუშაობს, რომელიც სახელიც არის კონფლიქტების სტაბილურობის და უსაფრთხოების ფონდი და ამ ფონდის ქვეშ ჩვენ ვაფინანსებთ მრავალ მიმართულებას, მრავალ პროექტს. ეს არის დიალოგის გაგრძელება ხალხს შორის და აქტიურ მონაწილეებს შორის, ორივე მხრიდან თუ სამივე მხრიდან, და პრაქტიკული კოოპერაცია, პრაქტიკული თანამშრომლობა მათი. არ არსებობს, გვაქვს ასევე პროექტი, რომელიც მაგალითად არ გავს ძალიან პირდაპირ კონფლიქტის გადაჭრის ან კონფლიქტის მოგვარების კუთხით მიმართულ პროექტს, რომელიც არის ვეტერინარების პროექტი, რომლებიც მუშაობენ ცხოველების ჯანმრთელობაზე და პროფესიონალები არიან ჩართული ამ საკითხში, ზუგდიდი არის ჩართული ამ კუთხით. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ცხოველებს უარ აინტერესებდი ადმინისტრაციული საზღვარი, საზღვარი თუ ანუ გადადიან, გადმოდიან, და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ცხოველები იყვნენ ჯანმრთელები, რომ არ გაავრცელონ სხვადასხვა დაავადებები, საითაც არ იყოს ეს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ პოლიტიკურ დონეზე კი ძალიან მნიშვნელოვანია დიალოგის გაგრძელება და ამ დიალოგის დროს აუცილებლად მოსმენა და გაგება მეორე მხარის პოზიციის. საქართველო მიწაფისეული ინტეგრაციისკენ მაინტერესებს, რა ეტაპზეა კაბოტონიელჩის ხედვით საქართველო, სად იკვეთება ყველაზე მეტი პრობლემა, რა მიმართული დასკვნებში აქვს საქართველოს ხელისუფლებას ყველაზე მეტი სამუშაო? მე ვფიქრობ, რომ საქართველოს საზოგადოება დემოკრატიული კულტურის მშენებლობის გზას ადგას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხალხი იყოს ერთიანი იმ ხედვაში, თუ საით სურს მას მისი ქვეყანა წავიდეს, ანუ რა მიმართულებით. მე დაუბრუნდები ვთქვათ ჩემს ზუგდიდში ვიზიტს და ვიტყვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პრობლემაა და ძალიან ბევრი საკითხია გადასაჭრელი, ვთქვათ ეკონომიკური ინფრასტრუქტურა, განათლება, განვითარება სხვადასხვა კუთხით, მე აქ რასაც ვხედავ და ძალიან მივესალმები არის, რომ პირად პოლიტიკაზე დაახუჭეს აქ თვალი და ცდილობენ მართლა ურთიერთობით და ერთად მუშაობით რაღაცა პრობლემები მოაგვარონ. და ეს ძალიან კარგი მაგალითია დანარჩენი საქართველოსთვის და ეს მიდის იმის ჩართულობა არის გაზრდილი. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საზოგადოება უნდა იყოს ინფორმირებული, საზოგადოება უნდა იყოს ჩართული ამ პროცესებში, რაც აქ ხდება, და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან კარგია. აღარ ჩამოთვლი რა პრობლემები არსებობს და რა საკითხებია, მაგრამ მთავარია ერთად მუშაობა და ერთად პრობლემების მოგვარება.